პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ნუ გამორჩეული წელი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ერთ წელში ამდენი მედალი ჩემ კარიერაში არ ამიღია და ნამდვილად რა ვიცი ეს დიდი ბედნიერება იყო ჩემთვის. პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ჩემ თავში უფრო თვით დაჯერებული გავხდი და უფრო რაღაცა აი ჩამოყალიბებული გავხდი და უფრო გააზრებულად უყურებ თითოეულ მოწინააღმდეგეს. Да, ეს უფრო მაბედნიერებს, რომ თითქოს ვინც არიან უკვე დღეს ტოპები მსოფლიო ფარიკაობაში, ძალიან კარგად ვიცნობ და ვფიქრობ, რომ აი მათ არა აქვთ ჩემზე რაღაც აი ბევრი ისეთი სიტყვაზე სუსტი წერტილი ასე რომ ვთქვათ. Да, კი, ნამდვილად, იმას ვერ ვიტყვი, რომ ეს უკვე რაღაცა ეს დავით ჩემთვის ძალიან დიდი შედეგია, ერთ წელში 6 მედალი მოვიპოვე. Да, რა ვიცი, ხა რეიტინგში ისე გავიმყარე უკვე ადგილი, რომ ძალიან რთულია ჩვენ უკან პირველ და მეორე ადგილს ვინც მოძდევს უკან, რთულია დაწევა და კი ნამდვილად კარგია ეს და იმიტომ რომ შემდეგი წელი ოლიმპიური წელია და უფრო რაღაცა გამოვიყენებ თითქოს ამ რეიტინგს და ამ თვითდაჯერებულობას და ჩემი აზრით უფრო კარგად კარგი იქნება ჩემთვის შემდეგი წელი. ვიმედოვნებ და დიდი სურვილი მაქვს, რა თქმა უნდა, ამაში ძალიან დიდი შრომა არის ჩასადები. Да, ვფიქრობ, რომ 2023 წელი ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უკეთესი იქნება. ვიტყოდით, რომ მე მგონი ყველაზე წარმატებული წელი იყო, იმიტომ რომ ვინც ფარიკაობაში ერკვევა, არ არის მარტივი 6 მედლის მოპოვება. ძალიან რთული სპორტის სახეობა და ძალიან მოკლე დრო გაქვს, რომ ის ძაღები მოიკრიბო და შემდეგ ტურნირზეც მოიპოვო მედალი. მაგალითად, ალჟირიდან ორლეანამდე ქონდა დაახლოებით 2 კვირაც არ ქონდა. ალჟირში ოქროს მედალი მოიპოვა და აი ორ კვირაში ძალიან რთულია რომ კიდევ კვლავ მოიპოვო მედალი და სანდრო ეს ყველაფერი შეძლო. ვიტყოდი რომ ძალიან წარმატებული წელი იყო და დარწმუნებული ვარ რომ 2023 წელი კიდევ უფრო წარმატებული იქნება. 2023 წელი დავიწყოთ რომ იმით რომ ოლიმპიური წელია, უკვე ოლიმპიური წელი არ არის, მაგრამ სალიცეზიო შეჯიბრები იწყება და ეს არის უმნიშვნელოვანესი. უკვე მაისიდან იწყება სალიცეზიო ტურნირები და რა თქმა უნდა, დავით, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი წელი, ყველაზე შეცდომის დაშვების უფლება არა აქვს ადამიანს. თავს უნდა გაუფრთხილდე, იქ ტრავმაა, ის არის, იმიტომ რომ ძალიან საფრთხილო წელი არის და კი მაქსიმალურად ვიქნები მოტივირებული და მობილიზებული ამ წლისთვის. და რა თქმა უნდა, პირველ რიგში მთავარი ის არის, რომ ლიცენზიისთვის დავიწყებ ბრძოლას. და აღნიშნავ იმას, რომ უფრო გამარტივებული მექნება მე, იმიტომ რომ რეიტინგში დღეს ძალიან მაღალ პოზიციაზე ვიმყოფები და უკვე განთესვა როცა ხდება პირველი მეორე ბრძოლა, უფრო ვერ ვიტყვი, რომ მარტივი ბრძოლები მექნება, მაგრამ მაინც ყველა ანგარიშ გასაწევი ძალა, მაგრამ მაინც შედარებით უფრო კარგი შეხვედრები მექნება. და რა ვეცდები, რომ 2023 წელი აღნიშნავ, რომ 2023 წელს გამართება ოლიმპიური ევროპის ოლიმპიური თამაშები, ძალიან მნიშვნელოვანი შეჯიბრია. საოლიმპიადეთ მოსამზადებლად კარგი, ესე ვთქვათ, კარგი ეტაპი იქნება, იმიტომ რომ მსგავსი შეჯიბრია. ვიტყოდი, რომ მარტივი ესე არ არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ გარედან ყველაფერი სხვანაირად ჩანს. სინამდვილეში ძალიან ბევრი ხელშეწყობა ჭირდება სანდროებს. პირველ რიგში მკაცრი რეჟიმის დაცვა, კვება, ნუ ეს ჯანსაღი ცხოვრების წესი ხო რა თქმა უნდა აუცილებელია სპორტსმენისთვის და მეტნაკლებად მე მგონი მივყვებით ამ ყველაფერს. ჩემი მხრიდან ყველანაირ ვცდილობ რომ ხელი შეუწყო და მე მგონი კარგად გამოგდის ეს ყველაფერი ერთად. ეს პერიოდი ძალიან რთულია, სანდროს გარეშე ცხოვრება ძალიან რთულია, თან მით უმეტეს როდესაც პატარა ბავშვი ყავს, იმიტომ რომ мама იმდენად უყარს და იმდენად ენატრება ხოლმე ეს პერიოდი ჩვენთვის ორივისთვის ძალიან რთულია, მაგრამ იმდენად დიდ საქმეს აკეთებს ახლა სანდრო ამ ყველაფერს, რაღაცნაირად ვცდილობ რომ დავაბალანსოთ ეს ყველაფერი და იმდენად არ ვიფიქროთ ამ ყველაფერზე. მე მგონი ოლიმპიადის შემდეგ უკვე ყველანაირად ავინაზღაურებთ ამ პერიოდს და ვეცდებით რომ ავინაზღაურებთ ის პერიოდი, რაც ერთმანეთისგან შორს ვიყავით. ამე არ ვფიქრობ, რომ პარიზის შემდეგ დავანებებ თავს, არც გამიფიქრია ამაზე. ნაუ, ჩემი აზრით, იმის ძალა შემწევს და იმის უნარი შემწევს და იმდენად ვარ გაწონასწორებული ფსიქოლოგიურად, რომ ჩემი აზრით, ჩემი ძლია კიდევ ერთ ოლიმპიადაზე ვისაუბრო, შემდეგ არ ვიცი რა იქნება, მაგრამ არა, ეს არ იქნება ბოლო შანსი. რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის უფრო უკეთესი შანსი, რომ მე რაც მაგ მიზნად დასახული იმ შედეგს მივახციო. და რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი ოლიმპიური თამაშები ეს იქნება ჩემთვის.
შემდეგშიც ვიბრძოლებ, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე ესე ვთქვათ, მოტივირებული მაინც ამ ოლიმპიური თამაშებისთვის ვიქნები. აღნიშნავ იმას და მადლობას გადავუხდი შემეუღლეს, რომ მე იმდენად მშვიდად მამყოფებს და იმდენად, რა თქმა უნდა, ფიქრით ფიქრობ ჩემ შვილზე და ჩემ მეუღლეზე და ჩემ ოჯახზე, მაგრამ ვიცი, რომ ისე მიხედავ სიტყვაზე ჩემ შვილს, რომ მე ამაზე ფიქრი არ დამჭირდება, ამაზე ნერვიულობა არ დამჭირდება და მე ამაზე ნაკლებად მიწევს ფიქრი, რომ აი რაღაცა სიტყვაზე არ მოაკლდეთ. ყველაფერს ძალიან კარგად უწევს ორგანიზებას, კარგად ართმევს თავს და მშვიდად და დამშვიდებული ვარ. რთულია ეხლა შემდეგი წლიდან ვეცდები, რომ რაღაც რამოდენიმე პერიოდი ჩემთან იყვნენ, რამოდენიმე ცოტა ხნით ჩამოვიდნენ, ცოტა ხნით აქეთ იყვნენ, მე როცა მექნება რაღაცა ცირეოდენი დრო ჩამოვიდი აქეთ და ესე ვაბალანსებთ რაღაცნაირად. რთულია, მაგრამ ცოტა დარჩა ჩემი აზრით და გაუძლებთ და შემდეგ ერთად, რა ვიცი, ტკბილად და კარგად ვიცხოვრებთ მთავარი მიზნის შემდეგ. უმეტესი დამსახურება არის მერაბ ბაზაძის, რომ მე დღეს ამ დონის სპორტსმენი ვარ, რა თქმა უნდა, მან დიდი შრომა ჩადო ჩემში და რა ვიცი, ყველანაირი რესურსი, რაც კი შეეძლო, ყველანაირი რესურსით მეხმარებოდა და მან მისი ძალიან მადლიერი ვარ. რა თქმა უნდა, რაც შეეხება დღეს, ვინც მყავს მწვრთნელი, ნამდვილად პროფესიონალია და ძალიან გამოცდილი მწვრთნელია დღეს, რა ვიცი, ერთ-ერთი მსოფლიოში წამყვან მწვრთნელად ითვლება. Так и мя миадвилდება ამ პიროვნებასთან ურთიერთობა, იმიტომ რომ კარგად გავიცანით უკვე ერთმანეთი, ჩემი ესმის, მე მისი მესმის. Да, რა ვიცი, ანუ კარგია ჩემი აზრით, წორ დროს მიიღო მერაბმა გადაწყვეტილება, რომ გამიშვა საფრანგეთში და იმიტომ რომ რაღაც სპარინგ პარტნიორების ნაკლებობა ქონდა აქ საქართველოში, იქ უკვე ნამდვილად ისეთი ჯგუფი ვარ შეკრებილი, რომ ძალიან პროფესიონალურ დონეზე მიდის ვარჯიშები და ეს ჩემთვის, რა თქმა უნდა, უფრო წინ წაწეული ნაბიჯი არის. აი თითოეული მასთან წაგებით მე ვპოულობ იმ აქილევსის ქუსლს, როგორც შენ აღნიშნე, იმიტომ რომ ის მაქსიმალურად გრძნობ, რომ მაქსიმალურად მერძვის და მაქსიმალურად უნდა რომ დამამარცხოს, იმიტომ რომ ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ ის მე ყველაზე დიდ კონკურენტად მიმიჩნევს დღესდღეობით. და კი, არანაირად არ არის გადაულახავი და ძალიან ჩემ თავში მე თვითონ ვიცი, რომ აი ძალიან დაძლევადი არის ეს სპორტსმენი და უფრო კარგად თითოეული შეხვედრის შემდეგ, მოგების და წაგების შემდეგ უფრო კარგად ვიცნობ და უფრო კარგად ვწმუნდები იმაში, რომ ეს ძალიან დამარცხებადი სპორტსმენია და იმ თავარ შეჯიბზე, რაც არის ოლიმპიური თამაშები, შემიძლია რომ აი ისე შემოატრიალო ყველაფერი, რომ აი ძალიან ჩემ საკეთილდღეოდ დასრულდეს შედეგი და აისახოს მთლიან ტურნირზე. გადაულახავი ნამდვილად არ არის, მე მგონი ევროპის ჩემპიონატს თუ ადევნებდით თვალყურს, თუ არ ცდები 7-15 დამთავრდა სანდროს სასარგებლოდ და ამიტომ ვიტყოდი, რომ მე ზოგადად ყველა ბრძოლას ძალიან ემოციურად ვუყურებ, არ თვლი რომ არონ ზილაგი რაღაც ძალიან დიდი სხვაობა სანდროსა და ზილას შორის, ნამდვილად პატივს ცემ, ძალიან დასაფასებელი სპორტსმენია, თუმცა სანდროს იმხელა ნიჭი აქვს ამ სპორტში და იმხელა პოტენციალი აქვს, რომ მე პირადად ვერ შევატარებ მას. ჩემთვის სანდრო არის ნომერ პირველი და ვფიქრობ ამ ყველაფერს ოლიმპიურ თამაშებზეც დაამტკიცებს და რა თქმა უნდა, იქ გამოჩნდება უკვე ყველაფერი. ეს არის ჩემი მიზანი და ვერ გეტყვით, რომ იქ რაღაცა მედლისტვის მივდივარ. რა თქმა უნდა, ყველა მედალს ძალიან დიდ პატივს ცემ. უდიდესი რამ არის ოლიმპიურ თამაშებზე მედლის მოპოვება, ბრინჯაო, ვერცხლი და ოქრო, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი მთავარი მიზანი არის, რა თქმა უნდა, ოლიმპიური ჩემპიონობა. რაც კი ამ სპორტში დავიწყე მოღვაწეობა პირველივე დღიდან ეს იყო და მე დღეს ახლოს ვარ ამასთან და აი მართლა მაქსიმალურს გავაკეთებ, რომ ეს დიდი მიზანი ავიხდინო და არ არის ეს ოცნება, ეს რეალობა, ვაქციო რეალურად. 16 სპორტსმენი არის, რომელიც ძლიერია ნამდვილად, აი მაგრამ ეს სამეული უფრო გამორჩეულია იმათგან. ის კორეელი ძალიან სახიფათოა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფიზიკურად მინდან ძლიერია, რომ უფრო რაღაცა გონებრივად უნდა აჯობო. ბოლო ორ შეხვედრაში ესე მოხდა, რომ მე რაღაცა უფრო რაღაც სიდინჯით და გონებით ვაჯობე, ისეთ გადამწყვეტ მომენტში ტექნიკით იმდენად დაუჯაბნე სპორტსმენი, რომ ორივეჯერ აისახა ოლიმპიურ თამაშებზე და ბოლოს შემთხვევაში ოლიმპიურ თამაშებამდე გრან პრიზე ორივეჯერ მე დავამარცხე და
ხო ხტები ფიზიკურად ნამდვილად ძლიერია, ძალიან ძლიერი. შეიძლება ითქვას, რომ ჩემზე ძლიერია ფიზიკურად. Ну, მეც არა ვარ ეხა ფიზიკურად სუსტი, მაგრამ რაღაცა ბუნებრივად მაღალია ჩემზე და მაგრამ თავარი არ არის ფიზიკურობა სპორტში. თავარი არის ანუ სისხარტე და სწრაფად გადაწყვეტილების მიღება, რაშიც ფიქრობ, რომ მე უფრო მარტივად შემიძლია გადაწყვეტილების მიღება ამ სპორტში. Ну, ეს ისეთი რაღაცა ძალიან რთული თემაა რა და სახიფათო თემა არის ჩემთვის, იმიტომ რომ უკვე რაღაც ძალიან ბევრი ჯერ მქონდა ეს შემთხვევა და ძალიან დავიჩაგრე, დავით ეხა ოლიმპიურ თამაშებზე, რომ მსგავს რაღაცას გაგიკეთებენ ეხა ოლიმპიურ თამაშები. მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ოლიმპიური თამაშები ყველაზე ერთი თავით მაღლავიდე ხი ყო. Ну, არ მეშინია ამის თქმა, იმიტომ რომ ვინც იხილა ეს თამაშები და ვინც ნახა, რომ ყველამ თქვა და სოფლიო ფარიკობაში თქვა, რომ დღე ის დღე ჩემი იყო და მე მეკუთვნოდა და ყველა იძახის იმას, რომ ძალიან დამჩაგრეს და რეალურად 100%-იანი ქულები წაიღეს. Ну, ეხა ეს არაფერს აღარ ცვლის, მაგრამ ფაქტია, ხო? იმან მოიგო ოლიმპიური თამაშები და მე საერთოდ უმედლოდ დარჩი. სამწუხაროა ეს და დღესაც უკვე ძალიან გასათვალისწინებელია ეს და ძალიან სახიფათოა. კვლავ მე ანუ მაქვს ის პატარა შიში, რომ მსგავსი რამ არ განმეორდეს. ხო, წარმოგიდგენი ეხა იგივე რომ განმეორდეს, რამხელა სტრესს მივიღებ, რამხელა ტრაგედია იქნება ჩემთვის და მე უკვე ძალიან რთული იქნება და ამიტომ ვცდილობ რომ იმდენად გავძლიერდე, რომ ის სიტყვაზე ის ანგარისაც და თითოეულ პატარა დეტალსაც ძალიან დიდი აზრი ექცევა უკვე მსაჯებთან მიმართებაში. ჩემთვის, რა თქმა უნდა, ჩემ თავს დავასახელებ შემდეგ კორეელი მეორე ადგილზე და მესამეზე ნახო ძილაგიან კიდევ ერთი კორეელი.